როგორც ხედავთ, ჩამოვაღწია რუსთავში. ა? რა გააკეთა? ჩაო, მიესალმ ხარ. სალამი. მიქარე კი არა, მაგარი გადარჩი. ეს რისი ტურბინა დააკეთე? აჰა, დაიწყო. ჩამოვედი თუ არა დაიწყო ეგრევე. N55-ის. ხო, ძრავი რა არის? 2.5. N55-ის ტურბოთი. Honda სიგზე უფრო დიდი ფილტრი მეყედა ის რა. იმის არის. გიძდება ცხენი. ჩამოვახციეთ რუსთავში დაღლილმა, გაუბედურებულმა, გაღიზიანებულმა და განერვიულებულმა. ნახოთ, უნდა გავიარო ერთი გავტესტო მანქანა, დადის არა დადის და ბიჭებმა იარეს უკვე, ჯერ არ მინაპარაკია მეულთან და კოდუასთან რაქნეს და მოკლედ ყველაფერს გაჩვენებთ. ესე იგი, მე ჩემი მანქანით გავიარე რამდენჯერმე. აი ამან. აი ამან, აი ამ მანქანით. ვერც ერთხელ ვერ გაიარე. ეხა სამა გაჟდება. ბაში მანქანაზე და გაიარე. ამან გამი. რა პრობლემაა? მიდი. ეხა სამა. დაკოქილია? მიდი. ხუ, დაკოქილი და ჩემი მანქანა, ჩემი ტაიმი. სანდარი შენი მანქანა? გავიარო მო. რა გაიარო? გავიმე. მიდი გაი. ფორაფერ. აგვენძრა. ის არ ვიცი. იმედი არა. ესე ვიყო არ მოვიცი. მე. ხლად გავიგე ნუ. მოკლედ. დედას არ მოვიცი. მაგას ეკნება მილიონზე მეტი ნახო. ხო არა? აკ რომელიც წვე? მეოთხეთი. კარგად იცი. ხადაძის დამტრევას კუში რამდენია ხე? რამანქანის მოვიდა. რამანქანის ჩაიჭიო. აი, აი, და პირ ეტერში და თუ რა მოგივიდა. არაფერი. ვა, ხედავდი? ბაგარი. აა ეს არის ის ცნობილი სოროფშესტი, ვაიპერის 803-ით. აი ესე. ცნობილად გამოიყურება. ნახეთ რა აქვს. ნახე რა ხელას ლიკები აქვს. იცით რატო? იმიტომ რომ ჩვეულებრივ პაკრიშკაზე იმდეს ბუქსავს რომ ასტროიკა ფიზიკურად არ გამოდის. აი ესეთი. უზარმაზარი, რა ხელა 300-იანი სლიკები უყენია. და მესამეში რვაჭერს კიდე ბუქსაობს და აზრი არა აქვს. სლიკზეც კი მეოთხე ჭირდება რომ ცოტა მოეჭიდოს და აჩქარდეს. ძალიან საინტერესო მანქანა გამოვა საბოლოო ჯამში. ეს იყო. ეს არის ყოფილი საქართველოს ჩემპიონი წრიულ ბოლებში ეს მანქანა და ცხადაძეც. მე გადმოვიდა დრიფტზე როგორც იქნა ჭეშმარიტება. ეზიო რა ჭეშმარიტებას. რა ესეთი საინტერესო საინტერესო მანქანა, მოკლედ ამაზე მერე კარგად გავაკეთებთ ვიდეოს თავიდან ბოლომდე. ეხა ჯერ ასაწყობია გასამართია და
ცოტა ხანში მოგთავაზებთ ამახანის სრულ ვიდეოს მოკლედ. მოკლედ, გავიარე. რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს ამ პატარა ტურბოზე და ამ პატარა ძრავზე, მეოთხე სიჩქარეში ბუქსაობს გიჟივი. აი, დოსაფში ტრაექტორია რაც იქნება შეჯიბზე, ამ ადგილს მეოთხეთი გადის საკაიკოდ. მაგრამ რაღაცა პატარა ძაძრშკები ქონდა, მივალთ რაკერასთან, იმედია რომ მოვაგვარებთ და პრინციპში ძრავის მხრივ და ძალის მხრივ ნორმალურია მანქანა. Ну, расაც ვამბობდი 255 ასტვიზე მოერევა. ეხა მართალია ცოტა გაცვეთული 215-ები აყენია უკან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაცას ვიზავთ. ყველაზე დიდი პრობლემა რაც შემექმნა, ერთი პატარა ჩეპე მოგვივიდა. მანქანას დავაყენეთ აგრაინში წელები, რომ საბურავი არ მოდებოდა შიგნით და არ გაჭრილიყო და მოკლედ ძალიან ცოტა ვერ გავთვალეთ და რუს აღარ იღებს საერთოდ, ან ფაქტიურად როგორც სტოკ მანქანას ისე აქ მოხვევა და ნუ ეგ არის აუცილებლად მოსასწრები და აი ესეთი საშინელი გვარი იყოს უზნოდ. ხვალ უნდა მივიყვანო სარეკლამოში, რომ ყველაფერი გაალამაზონ და ახალი სტიკერები დააგრანო. იმედია მოვასწრებთ. საკმაოდ ბევრი რაღაცაა გასაკეთებელი და უკვე ყველა ძალიან გადაღლილები ვართ, რა ვიცი. მარა ამაზე აი იმაზე უფრო ხოზე მაინც ჩემი მანქანაა.